მუნიციპალიტეტის მერთან არსებული ახალგაზრდული საბჭო ფუნქციონირებს ხაშურში, რომელიც ფაქტიურად მრჩევლის ფუნქციას ითავსებს. საბჭოს წევრები პერიოდულად ხვდებიან მუნიციპალიტეტის მერს და აცნობენ ახალგაზრდების საჭიროებებს. მრჩეველთა საბჭო 15 წევრისგან შედგება და მასში ხაშურში რეგისტრირებული ახალგაზრდები არიან გაწევრიანებულები, ესენი არიან როგორც სკოლის მოსწავლეები, ასევე სტუდენტები 14-დან 29 წლამდე. მათ თანამშრომლობის მანძილზე არაერთი პროექტი აქვთ განხორციელებული ხაშურელი ახალგაზრდებისთვის. საკმაოდ კარგი სიახლე იყო მუნიციპალიტეტში ბოლო წლების განმავლობაში. მუნიციპალიტეტის მერთან არსებული ახალგაზრდული საბჭო შეიქმნა, ხა მერთან არსებული რას გულისხმობს, ფაქტობრივად მრჩევლის ფუნქციას ასრულებს ეს საბჭო. საბჭო 15 წევრისგან შედგება და მასში ხაშურში რეგისტრირებული ახალგაზრდები არიან გაწევრიანებული და ესენი არიან როგორც სკოლის მოსწავლეები, ისე სტუდენტები 14-დან 29 წლამდე. საბჭო პერმანენტულად ხვდება მუნიციპალიტეტის მერს და მათი საჭიროებებიდან გამომდინარე და სხვათა შორის ძალიან კარგად ოპერირებენ მუნიციპალიტეტში, ძირითადად ისინი იკვლევენ ახალგაზრდების საჭიროებებს და მათი გეგმა ეფუძნება ამ საჭიროებებს. აქედან გამომდინარე ჩვენთვისაც პრიორიტეტულია, ბუნებრივია, რომ ერთია რომ რაღაც პროგრამა გვაქვს განსაზღვრული და მეორე რამდენად რეალურ საჭიროებას აკმაყოფილებს ადგილობრივი ახალგაზრდებისას.